გამარჯობა კინგსერებო. გიულოცავთ კინგსის მათემატიკის ოლიმპიადის პირველი ტურის წარმატებით გადალახვას და გთავაზობთ მეორე ტურის ტესტების მიმოხილვას. მოდით განვიხილოთ მერვე კლასი. მერვე კლასის ტესტი არის 40 ქულიანი. ტესტი შედგება 8 საკითხისგან. თითოეული ამოცანა არის 5 ქულიანი. პირველი საკითხი არის მონაცემთა მახასიათებლებზე. მოსწავლეებმა უნდა გამოთვალონ მოცემული მწკრივის მოდა, მედიანა, საშუალო. მეორე საკითხი ეხება მარტივ რიცხვებს და მათზე მოქმედებებს. მესამე საკითხში მოცემულია ამოცანა, რომელშიც მონაწილეებმა უნდა შეასრულონ მარტივი გამოთვლები. მეოთხე საკითხი ეხება ნატურალური რიცხვების უდიდეს და უმცირეს საერთო ჯერადებს. მეხუთე საკითხში მოსწავლეებმა უნდა გამოიყენონ გაყოფადობის წესები. ხოლო მეექვსე საკითხში საქმე გვაქვს პროცენტებთან. მეშვიდე საკითხში მოცემულია ამოცანა პროპორციაზე. მონაწილეებმა უნდა შეადგინონ პროპორცია და უპასუხონ შესაბამის კითხვას. მერვე საკითხში კი მოცემულია გეომეტრიული ამოცანა მართკუთხა სამკუთხედზე. მოსწავლეებმა უნდა გამოიყენონ მართკუთხა სამკუთხედის თვისებები. კინგსი ყველა მონაწილეს უსურვებს წარმატებას.